გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევ ისეთ რაღაცებს, რაც მაღიზიანებს და არ მიყვარს. მგონი ყველას გვაღიზიანებს ესეთი რაღაცეები, მაგრამ ხომ უნდა დავალაგოთ? მოდით პირველზე, რომელიც ყველაზე ძალიან გვაღიზიანებს, მეათეზე ყველაზე ნაკლებად წავიდა. აუ, ეს არის პირდაპირ სასწაული საშინელება და ნუ მე არ ვიცი აი ამაზე ცუდი რა უნდა იყოს. შეიძლება კიდე რამე არსებობს, ამიტომ ეს მეორეზე ჯერჯერობით. ნუ მაღვიძა რა დილით ყველას გვაღვიძებს ასე რომ არა უშავს. კაი, მეათეზე იყოს. ტუალეტის ქაღალდი სრულიად დამთავრდა და სახლში მეტი არაფერი არ არის. ეს არის ნამეტანი პირველი. 1% ტელეფონზე, როცა ძალიან სასწაულად და სასწრაფოდ დასარეკი გაქვს. საშინელება. აუ, ეს არის ისეთი მტკივნეული, აი რა ვიცი, როგორ აგიღწეროთ. ვინც აი ესე არ ეცემოდა არასოდეს ვერ გაიგებს. ეს არის სასწაულზე სასწაული. როცა დედა გირეკავს 17 ჯერ, აუ, ჯობია სახლში არ დაბრუნდეთ მეხუთეზე. სადღაც გეჩქარება და აი ესეთი ამბავია. აი ესეთი ამბავია, როცა ძალიან სასწაულად გეჩქარება მეექვსეზე. Unbekannte, არ ვიცი ვინ არის, იმიტომ მეცხრეზე იყოს, არ ვიცი. უცნობი ნომერი თუ ვინ არის, არ ვიცი მეცხრეზე. ნუ აი ამას კიდე არა უშავს, მთავარია სადმე არ დაეცეთ. და მეშვიდეზე, როცა დაგისველდა სახელი. იმასაც არა უშავს. ბევრი ლაიქები და კომენტარები, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე იყო სასწაული. შენ ყველაზე ძალიან რაც არ გიყვარს, ის დაწერე კომენტარებში. აბა ვნახოთ რამდენი ვართ. 500 ლაიქი და მეორე ნაწილი აუცილებლად დროებით.